ერთი კვირა მუშაობს ქრონიკა პლუსის რედაქტორი ელისო კილაძე და ვრცლად ქრონიკა პლუსის მომდევნო ნომერში კობა თოდუას ბრალდებებზე, რაზეც ჩვენს რეპორტაჟში თოდუა საუბრობდა, ასევე ქრონიკა პლუსით შემოგთავაზებთ. უფრო საფუძვლიანად იქნება, მე დარწმუნებული ვარ, ელისოს მასალაში კახური კლანის გააქტიურებაზე საუბარი, რადგან სწორედ ამის გამო ის ბოლო დღეების განმავლობაში მუქარის მსხვერპლიც კი გახდა. ელისო კილაძეა ჩვენი სტუმარი, მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. საღამოშთობისა ელისო, ველოდები მე პირადად და დარწმუნებული ვარ საზოგადოებაც შენ საგამოძიებო მასალას აი ამ საკმაოდ ხმაურიან და სკანდალურ ბრალდებებზე, რაზეც ყოფილი სამხედრო მიუთითებს და ვიცი ასევე რომ შენ მუქარის მსხვერპლი გახდი სწორედ ამიტომ. რა ხდება ახლა ამ საქმეზე და უფრო მეტი კონკრეტიკა რომ შევძინოთ, ვინ და რა ფორმით გემუქრებოდა? სანამ მუქარაზე გადავალ, მე ძალიან მოკლედ ვილაპარაკებ საქმის არსზე. მას შემდეგ, რაც კობა თოდუა ციხიდან გათავისუფლდა, ის იმყოფებოდა ჩემთან ქრონიკა პლუსის ოფისში. დეტალურად ვისაუბრეთ. ჩვენ ჯერ კიდე ციხიდან ის გარკვეული ტიპის ინფორმაციებს და მასალებს მიგზავნიდა და მე სისტემატურად ვბეჭდავდი. და მას შემდეგ, როგორც კი ანონსი გამოვაქვეყნე, რომ კასრების საქმე, რომლითაც ხელისუფლება წლების განმავლობაში აპელირებდა, რეალურად არ არის ის შემადგენელი შემადგენელი ნაწილი, რითაც ის საზოგადოებას მიეწოდა. კონკრეტულად კასრების საქმის ფიგურანტები, ადამიანები, რომლებიც მათ შორის კადრებში ჩანან, წამების და არაადამიანური მოკვრობის ფაქტზე, ისინი არიან თავისუფლები. მათ შორის სახელი და გვარი იმ პირის, რომლის მაჯაც და საათიც ჩანს იმავე კადრებში, საერთოდ არ დასახელებულა და სამაგიეროდ დააკავეს კადრის ოფიცერი, დაზვერვის ოფიცერი ჩვენი ქვეყნის, რომელიც ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე სადაზვერვო საქმიანობას ხელმძღვანელობდა და დააკავეს იმ ბრალდებით, რომ ის იყო კასრების საქმის ერთ-ერთ ეპიზოდში მონაწილე, მაშინ როდესაც იმ პერიოდში დოკუმენტალურად დადასტურებულია, რომ იმყოფებოდა სამსახურში, არათუ საშვით, არამედ თითის ანაბეჭდი ჩედიოდა საკუთარ სამუშაო კაბინეტში და ყველა სატელეფონო ანძის ამონაწერი აჩვენებს, რომ ის სამეგრელოს ტერიტორიაზე იმ მომენტისათვის და იმ პერიოდში არ ყოფილა. რა მოხდა რეალურად? რეალურად მოხდა ის, რაზეც ეხა არც მებინარმანიები და არც რა თქმა უნდა სხვა დანარჩენი ამ თემაზე საუბარს არ ისურვებს, მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილმა და მისმა გარემოცვამ პრემიერ-მინისტრობის სავარძლისკენ მიმავალ გზაზე ჩამოიშორა დავით ნარმანია და ეს არ არის პირველი შემთხვევა ღარიბაშვილების გარემოცვის მხრიდან, როდესაც ღარიბაშვილმა კონკურენტები მსგავსი ვინძური მეთოდებით ჩამოიშორა. ეს ესეთი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში შეთითხმილი ბრალდებით მისი მოადგილის წინააღმდეგ დაწყებული კამპანია და რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს მმართველი გახდა პრემიერი სიმამრი თამაზაშვილი ამ აქტის შემდეგ და ასევე ჩამოიშორა მან ყველა კონკურენტი ქართულოცნებაში მას შემდეგ, რაც მესამე პირის მეშვეობით და მე მოგვიანებით გავარკვიე, რომ ეს იყო სწორედ მისი სიმამრის ორგანიზებული ქრონიკა პლუს მიეწოდეს კუთან თანამშრომლობის ხელწერილები ქართული ოცნების, პირველად ვამბობ ამას მე ხა საჯაროთა ხმამაღლა, ქართული ოცნების პოლიცაბჭოს გავლენიან წევრებზე და ირაკლი ღარიბაშვილის სავარაუდო კონკურენტებზე პრემიერისკენ მიმავალ გზაზე. და რა მოხდა? რატომ დააკავეს? რა მოხდა, როდესაც კობა თოდუა დააკავეს? ის მიიყვანეს მოდულის შენობაში 13 საათის განმავლობაში, მასზე მიდიოდა უმძიმესი ზეწოლა დიმიტრი დარბაისელის, გიორგი დელაშვილის, მალხას ჩიკვილაძის და სუჯაშვილის მხრიდან მისგან ითხოვდნენ აღიარებას და მისგან ითხოვდნენ ჩვენებას ასევე თავდაცვის ყოფილი მინისტრის ახალაიას წინააღმდეგ. მაგრამ თავარი არცი ამ ყველაფრისა იყო არარეალურად ის, რომ კასრების საქმის ფიგურანტები დაშლილიყვნენ და ის ადამიანები, რომლებმაც არაადამიანურ მოპყრობაში პირადი ცხოვრების შემლახველი კადრების გადაღებაში მონაწილეობა მიიღეს, არამედ პოლიტიკური შანტაჟი თვითონ ქართული ოცნების შიგნით და კონკურენტების ჩამოცილების მცდელობა და თქვენ იცით. ფაქტია, რომ ეს საქმე ირაკლი ღარიბაშვილმა, როგორც თოდუა მიუთითებს, სწორედ ამისთვის გამოიყენა და ეს ეპიზოდი, სადაც აღწევს, როგორ დაიკავა მან პრემიერ-მინისტრის სავარძელი, საკმაოდ ცხადია და რაღაცნაირად დამაჯერებელია პრინციპში ჩემთვის ეს რესპონდენტი, ჩვენ მას შევხვდით და ვესაუბრეთ. მაგალითებიც მოგიყვარი? ელისო, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ არა მხოლოდ დამაჯერებელი, არამედ ფაქტებით მიუთითებს, სწორედ ამაზე მინდა და მეთქვა, რომ ეს ადამიანი ფაქტებით მიუთითებს კასრების საქმეზე, რაზეც შენს სტატიაში საკმაოდ ფართოდ იქნება საუბარი. გისმენ რა დოკუმენტზე საუბრობ?
კი, და მე ხელთან მაქვს დოკუმენტი და რა მოხდა ამ დროს. ნახეთ 2015 წელს, როდესაც სამარცხვინად გააგდეს პრემიერის პოსტიდან ირაკლი ღარიბაშვილი, როდესაც მას აცნობეს, რომ გადამდგარია და უნდა განცხადება გააკეთოს, ამის შემდეგ იცით, რომ მისი კლანი გარკვეულწილად გარკვეულ ქმედებებს გეგმავდა. პირველი ნაბიჯი ამის იყო პირადი ცხოვრების ამსახველი ფირის გამოგზავნა გელაღურწკაიას ხელით ჩემთან და მე ამ შემთხვევაში ვიქნებოდი განეიტრალებული და ქრონიკა პლუსი სავარაუდოდ დახურული და შემდგომ სხვა ტიპის შიგა არეულობებსაც და ამის გამო სწორედ დაიწყო გამოძიება და ეს არის დასტური სახალხო დამცველ სუგზავნის გენერალური პროკურატურა წერილს, რომ ნამდვილად არის გამოძიება უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე დაწყებული ღარიბაშვილის გარემოცვის და იმ დასახელებული პირების მონაწილეობით, რაზეც მოგახსენეთ, მაგრამ რა ხდება? არაფერი. სიჩუმის სანაცვლოდ მათ სიჩუმით იყიდეს რეალურად ის, რომ ეს სისხლის სამართლის საქმე შემოდებულია სადღაც თაროზე. ხო, ამაზე თოდუა მიუთითებ, შენ ამბობ რომ როდესაც შეიცვალა პრემიერ-მინისტრი, ანუ როდესაც ღარიბაშვილი ჩაანაცვლა კვირიკაშვილმა, უცებ კომპრომატი მოაგროვეს ღარიბაშვილზე. ანუ მაშინ პირველად გამოკითხეს და პირველად დაინტერესდნენ თოდუაც. დიახ, ეს არ არის ერთადერთი კომპრომატი, რომელიც ღარიბაშვილის და მისი გარემოცვის წინააღმდეგ მოაგროვეს და საკმაოდ ბევრი საქმეა შემოდებული მთავარ პროკურატურაში თაროზე, მათ შორის კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით, ჯანყარაშვილთან, ძმებჩხენკელებთან და სხვების მონაწილეობით და ასე შემდეგ. მოკლედ, საინტერესო არის შენი საგამოძიება მასალა, ელისო, ველოდებით ყველა. მოდი, თუ შეიძლება მუქარაზეც გვითხარი, იმიტომ რომ მეც პირადად და საზოგადოებასაც აინტერესებს, რა ხდება ახლა შენთან. რაც ეხება მუქარებს, ღარიბაშვილი დაადგა ტრადიციულ გზას, რასაც ჩემთან მიმართებაში წლების განმავლობაში ახლა. ხო, რატო ვერ ისწავლეს ამ ადამიანებმა, რომ შენ როგორც წესი მსგავსი რაღაცების არ გეშინია ხოლმე, არ ვიცი. ხო, და ეხა კიდე მეორედ ვასწავლე, არაუშავს, ერთხელ ვასწავლე და მეორე რაუნდი დაიწყე და ვასწავლე აუცილებლად. და დაიწყე ზუსტად იგივე და იგივე პირების მონაწილეობით, რასაც აკეთებდა პრემიერ-მინისტრობის დროს, როდესაც სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებს ყიდულობდა რეალურად და Facebook-ის მეშვეობით სოციალურ ქსელებში 1000 გვარსი ბინძურეს ავრცელებდა ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების მისამართით. იგივე დაიწყო, მაგრამ ეხა დაიწყო ოდნავ განსხვავებული ფორმატით, იმიტომ რომ ბექამ ჭედლიშვილი, რომელმაც დაიწყო რაღაც ვიდეოების დამონტაჟება ჩემი ანონსიდან და ვერ მივხვდი უბრალოდ ეს რას ნიშნავს, თურმე მე რაღაც ინფორმაციებს რომ ვაჟღერებდი წინასწარ, შემდეგ ეს ინფორმაციები არ ხდებოდა. ზუსტად იმიტომ ვაჟღერებდით ამ ინფორმაციებს და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემს წარმატებად მიმაჩნია 17 მაისს ჩაშლილი პრეზიდენტის რეზიდენციასთან დაგეგმილი დიდი პროვოკაცია, რომელიც დიდი არეულობით უნდა დასრულებულიყო ქვეყანაში, და სწორედ ამიტომ ხდებოდა ამ ინფორმაციების წინასწარ გასაჯაროება, რომ მათი პრევენციები მომხდარიყო და შემდგომ მათი გეგმები კახელების კარტელის აღარ ამხდარიყო. მაგრამ ამას აკეთებს ვინ? არა მოქალაქე ბექამ ჭედლიშვილი, არამედ თავდაცვის სამინისტროს სტრატკომის ოფიციალური თანამშრომელი, რომელსაც ჩემი წყაროს ინფორმაციით იქ ბოტების ცალკე მინი ქარხანა აქვს შექმნილი თავდაცვის სამინისტროში. ჩვენ ვუხდით ხელფას, მათ შორის ბიუჯეტში ჩემს მიერ გადახდილი გადასახადებიდან ფინანსდება ეს პერსონა და მე სამი დღეა ჯიუტად ვცდილობ მივიღო თავდაცვის სამინისტროს პრესამსახურის განმარტება და კომენტარი, როგორია მათი შეფასება. კი ბატონო, თავდაცვის სამინისტროდან ჩვენც ვერანაირი შეფასება ვერ მივიღეთ. და ვერანაირი განმარტება ვერ მოვისმენთ. მადლობა ელისო. და მეორე პერსონა, მე არა არ დამისრულებია, მეორე პერსონა, რომელიც ასევე ჩართეს აი ამ შანტაჟში პირდაპირ მნიშვნელობით, ეს გახლავთ სკანდალურად ცნობილი თავისი სიბინძურეებით ირაკლი ზაქარეიშვილი, ეგრეთ წოდებული ადვოკატი, რომელიც ჯერ კიდევ სოსო გოგაშვილის დროს უსტად იგივეს აკეთებდა და ეხლაც არანორმალური ინტენსივობით მიდის ზეწოლა და შანტაჟის მუქარები ჩემი და ჩემი ოჯახის წინააღმდეგ. მე იძულებული გავხდი უკვე მას შემდეგ, რაც ჩემი შვილების ოჯახური ფოტოების გამოფენა დაიწყო და იდიოტი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ის ვერ გაურკვევია ფოტოებზე ეგვიპტია თუ ნეპალი თუ ჩემი ოჯახის რომელი წევრი და მისი მეგობრები დაბადების დღის ფოტოები, რატოა კომპრომატი, ესეც ვერ გავიგე, მაგრამ მიუმართე პოლიციას, გამოვიძახე პოლიცია მის სახლთან და ოფიციალურად დაიწყე საქმის წარმოება მისი მისამართით. მე მინდა გითხრათ, რომ ერთი წლის წინ ზუსტად ამ დროს ჩემს დამი ადევნების ფაქტზე დაწყებულია გამოძიება ირაკლი ზაქარიაშვილზე და არ ვიცი შედეგი და ძალიან მაინტერესებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართა ოფიციალურად გამიმართეთ რა სტადიაზეა ეს გამოძიება და ისევე როგორც ეს ერთი კიდე ერთი პერსონა კახელების კარტელის ხელის ბიჭი ყოფილი მხედრიონელი ვაჟა ნოზაძე პირდაპირ სიცოცხლის მუქარას ქონდა მისი მხრიდან ადგილი ჩემი და ჩემი შვილის წინააღმდეგ, ასევე დაწყებულია გამოძიება, მაგრამ შედეგი არ ვიცი. მოკლედ, საკმაოდ ბევრი სახელი და გვარი და ბევრი მტკიცებულება იქნება შენ საგამოძიება მასალაში და მე ვაპირებ
დიახ, დიახ და ვაკეთებ. საეთერო დროიდან გამომდინარე, მინდა რომ დავასრულოთ ჩვენ საუბარი. დასავლური პარტნიორების ელჩები წარმოადგენს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული კამპანია იქნება ეს, რომელსაც ჩემი ჟურნალისტური გამოძიება ბოლომდე მიიყვან და საზოგადოება თვალნაცრივ დაინახოს, რომ კასრების საქმე არის შეკერილი და რეალური დამნაშავეები დასჯილები არ არიან. მადლობა. ქრონიკა პლუსის თავა რედაქტორს უსმენდი.